იმისათვის რომ ტელევიზია რეალურად თავისუფალი იყოს პოლიტიკური გავლენისაგან მაუწყებელი, მისი ფინანსებიც უნდა იყოს გამჭვირვალე. სხვა შემთხვევაში უბრალოდ შეუძლებელია ჩვენ ტელევიზიების რეალურ დამოუკიდებლობაზე ვილაპარაკოთ. Და ცოტა ცინიკურია, როდესაც დღევანდელი ხელისუფლება, რომელიც გააფრთხილებული ამ გამჭვირვალობისათვის, მას დააბრალო ტელევიზიებზე გავლენის ქონის სურვილი. Машин მარტივა დავტოვებდით იმ წესებს, რაც არსებობს და დღეს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ დადგენილ ასე ფორმაში რო ჩაიხედოთ, ყველა ტელევიზიის შემოსავალი სხვა წყაროები, რომელიც არ არის გაშიფრული, არის გაცილებით უფრო დიდი, ვიდრე რეკლამის შემოსავალი თუ სხვა ისეთი ღია წყაროების. ამიტომ დღეს ჩვენ ვაკეთებთ საკითხს, რომ ყველა წყარო იყოს ღია იმისათვის, რათა ტელევიზია იყოს თავისუფალი პოლიტიკური გავლენის